ნაწლავური ვირუსული და ბაქტერიული ინფექციები, წითელა, წითურა და რესპირაციული დაავადებები. ეს ის ინფექციებია, რომელთა გავრცელება ზაფხულისა და შემოდგომის სეზონზე ხშირია. Რა სიმპტომები ახასიათებს აღნიშნულ ვირუსებს და რა რეკომენდაციებს იძლევიან ექიმები? ამის გასარკვევად ქუთაისის პირველადი ჯანდაცვის ცენტრის ექიმ-პედიატრ ლოლიტა ტორბინს გავესაუბრეთ. ტორბინის განცხადებით, ვირუსებით მომართვიანობა არც თუ ისე დიდია, თუმცა სასურველია მშობლებმა ინფექციის გამოვლინებისთანავე სათანადო ზომები მიიღონ. ზაფხულის სეზონზე ძირითადად გავრცელებულია ნაწლავური სისტემის ინფექციები, ვირუსული დაავადებები, იქნება ეს როტავირუსი თუ სხვა ვირუსით გამოწვეული ინფექციები. მათთვის დამახასიათებელი იყო დიარეა, კუჭის აშლა, ღებინება, ზოგადი სისუსტე, უმადობა. შემოდგომის დადგომასთან ერთად უფრო მეტად მოიმატებს რესპირატორული ან სასუნთქი სისტემის დაავადების გამოწვევი ვირუსები. გარდა ამისა, ახლა დაემალე დაიწყება სწავლა საბავშვო დაწესებულებებში, სკოლებში, ბაღებში. ეს მჭიდრო კონტაქტი ხელს უწყობს კიდე მეტად, რომ განვითარდეს ვირუსული ინფექციები. რესპირატორული სისტემის ინფექციები ხასიათდება უფრო მეტად მაღალი ტემპერატურებით, ხველებით, ცემინებით, ყელის ტკივილით. იმისათვის, რომ ეს ინფექციები არ გავრცელდეს ან კიდე ბავშვებამ სუბუქად გადაიტანონ, პირველ რიგში საჭიროა ჰიგიენური პირობების დაცვა. ბავშვებმა ხშირად უნდა დაიბანონ ხელი, მიიღონ სითხეები დიდი რაოდენობით. ჩვენ პოლიკლინიკაში წითელი-წითური ყბაყურის შემთხვევები თითქმის არ დაფიქსირებულა, იმიტომ რომ ეს გამოწვეული იმით, რომ ვაქცინაცია ანუ აცრების ჩვენთან მაღალ დონეზეა და ბავშვების უმრავლესობა არის აცრილი ამ დაავადების საწინააღმდეგო.